Sinetikis teatri sakartveloshi sintezuri teatri romelis paata Tsikurishvilma da misma meugleam Washingtonshi 2001 cels daarses pirveli gastroli Tbilisi chamovida da si ori spektakli tsarskeba kartveli maqureblis tsinashe. Ასე შეიცხადა ერთ-ერთმა ამერიკელმა მსახიობმა, როდესაც შეიტყო, რომ ვაშინგტონში სინეტიკის თეატრის სცენაზე დადგმული ინგლისურენოვანი სპექტაკლის მთავარმა გმირმა ინგლისური არ იცოდა. Ede mitkhra. I feel this skin for a minute. რაღა ჩემე კითხა კაცო. დავდეგე ჩემშულს დავდეგე. ირაკლი მე რაღაცას მეკითხება ეს კაცი და ერთი კითხე რას მეკითხება. ირაკლი მოთხრა ამ კაცო ინგლისური არ ესმის. I don't speak English. ეს არ თამაშია. Very good. ეს არის ხო. სტუმარ მასპინძლის პრემიერა ვაშინგტონში 2002 წლის ნოემბერში გაიმართა. მიუხედავად იმისა, რომ ინგლისური დღემდე არ იცის, კახი კავსაძე მუსასროლს ქართველი მაყურებლისთვისაც ინგლისურად ითამაშებს. თბილისურ პრემიერას წინ მღელვარება ერთვის. ხელოს რეჟისორიც, რომელმაც თეატრის დაარსებამდე დიდი და რთული გზა გაიარა, მაგრამ ამერიკული ოცნება აიხდინა და მისი სინთეზური თეატრი დღეს ერთ-ერთი საუკეთესოა ვაშინგტონში. კრიტიკოსები ამბობენ, რომ სინეტიკმა ვაშინგტონის თეატრში გარდატეხა შეიტანა. Კინოს არისურო დაამთავრე, დაამთავრე პანტომიმის ფაკულტეტის სამსახიობო. ეს ყველაფერი ერთად თუ რაღაც სინთეზის იმას მაძლევდა მე თვითონ საშუალებას და მე მივხვდი, რომ ჩემი გამოსავალი იყო მხოლოდ და მხოლოდ სინთეზი. ატა ციკურიშვილთან ერთად თეატრს მისი მეუღლე ირინა ციკურიშვილიც ხელმძღვანელობს, რომელიც ქორეოგრაფიასთან ერთად წარმატებით ითავსებს მთავარ როლებსაც. ამ შემთხვევაში თქვენ იხილავთ ირინას როგორც აღაზას და მე ვიტყოდი, რომ ეს არის ირინას ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული როლი, რომელმაც თავი გაართვა ხუთიანზე. ძალიან მაგრად. აი გარდა იმისა, რომ წარმატებული ქორეოგრაფია, ძალიან მაგარი მსახიობია. სტუმარ მასპინძლის შემდეგ რუსთაველის თეატრის სცენაზე უჩვეულო უტექსტო ფედერიკო ფელინის სტილში წარმოდგენილი მეფე ლირი დაიდგმება. სპექტაკლში მაყურებელი პაატა ციკურიშვილის ვაჟსაც იხილავს. შექსპირს ვაკეთებ უტექსტოდ ყოველთვის. Და ეს არის რაღაც თავისებური ორიგინალური მომენტი ამერიკელებისთვის და ფაქტიურად ამითი ჩვენ უფრო გავითვით სახელი. მეფელირი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სპექტაკლია, რომელმაც თეატრალურ ოსკარ ჰელენ ჰეისზე რეკორდი მოხსნა და პრიზი 15 ნომინაციაში აიღო. ქართველი მაყურებლისთვის სინეტიკის თეატრის სპექტაკლები რუსთაველის თეატრის სცენაზე 3, 4, 8 და 9 ნოემბერს დაიდგმება.